გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ თამარი, თქვენ უყურებთ Liquid Dogmas. დღეს გვექნება თამარის ლაიფი 9. ცნობილი მეცნიერი ტესლა ამბობდა, ვინც მიხვდება 369 კოდის მნიშვნელობას და ამოხსნის, მას ექნება სამყაროს გასაღები 369. ძალიან საინტერესოა ამ 369-ზე რას ამბობს ჩვენი ანბანი, რადგან ჩვენ ანბანს ასევე გააჩნია ციფრები და იგი არის ციფრული მნიშვნელობის და მე მაქვს ის ერთ-ერთი ვერსია, რომელიც შესაძლებელია იყოს ზუსტად ის კოდი, რასაც გვეუბნება ქართული ენა. მე ახლა ვეცდები, რომ თქვენთან ერთად შევიდე მეოთხე დიმენსიაში. ეს არის სივრცე და ამ სივრცეს შეიძლება ლავირება, ამ სივრცეს შეიძლება მოქმედება, მოძრაობა, დრეკადობა და ასე შემდეგ. სივრცეში არის დასაწყისი და დასასრული. შუა არის ის მონაკვეთი, როდესაც აწმყომ გადაწყვიტა, ანუ ჩვენმა წარსულმა ერთ მონაკვეთში გადაწყვიტა, რომ დაუბრუნდეს დასაბამს და გაუტოლდეს, ანუ გაუსწორდეს იგი იგივე სივრცეში. ვერ მოხდება, მაგრამ ის მოხდება მის გასწვრივ სივრცეში. ახლა მე ეს ა რო გავხრიტო, გავადეში. ადე. მოდი გავხრიტოთ ა. გავხრიტე ა. რომ გავშალოთ, იგი გავიდა დეში. ხომ ასეა? ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ ეს იყო შუა საუკუნეები. ეს იყო ქრისტეს მოსვლა და აქ ვართ ჩვენ. ხომ? ქრისტეს მოსვლის შემდეგ გავიდა ამდენი წელი. ვიყავით აქ და გავიდა კვლავ ამდენი წელი და მოვედით აქ. და ჩვენ ახლა ვცდილობთ, რომ გავიგოთ, რას იძახდა იესო ქრისტე. ჩვენ თუ ვეცდებით ამას, გავიგეთ. მოდი ახლა მე ამ სივრცეებს დავაწერ ასობგერა მს, რომელიც ასევე შესაძლებელია წავიკითხოთ როგორც 9-იანად და 6-იანად, ანუ თუ ამოვაყირავებთ, დავაყირავებთ და გადავატრიალებთ, გადმოვატრიალებთ, აი ნახეთ, დაახლოებით ესეთი ვერსია. მოდი ახლა ამ სივრცეში ვეცდები ამის გაკეთებას. დავაწერ ასობგერა მს. თქვენი რა კურსი, ჩემი რა კურსიდან განსხვავდება, ესეც სიმბოლურია. ერთი ადამიანი ვერ გაიგებს თუ არ ეცადა მეორე ადამიანის თვალიდან დანახვას. ანუ ჩემი რაკურსიდან მე ახლა ხედავ 6-იანს. ჩემი რაკურსიდან მე ახლა ხედავ 9-იანს. ეხლა აქედან რო დავწეროთ 6-იანი, ეს თქვენთვის იქნება ასობგერა მ და ასობგერა დ. ხომ ასეა? ეს არის 9-იანი და ეს არის 6-იანი. მე ახლა ამას გამოვჭრი, რომ ცოტა ადვილად შემეძლოს ლავირება. ეს არის სარკე. მე ამას დავიჭერ ასე და ვეცდები, რომ ის გადავშალო, ანუ გადავშალო. ისინი ცდილობდნენ ერთმანეთს გასწორებოდნენ დროში. დაემსგავსნენ თითქოს ერთმანეთს, ხომ? ეს დრო და ეს დრო, უბრალოდ ეს ერთი და იგივე ვერ იქნება. ეს არის ოდნავ აქეთ ერთმანეთის გასწრივ თითქოს ერთნაირი ჩანს, მაგრამ ის ერთი არ არის. მაგრამ ის ერთმანეთს გავს. ჩვენ გვაქვს აქ უამრავი რამ წასაკითხი. ნახეთ, 6-იანი და 9-იანი. 6-იანი და 9-იანი ცდილობენ ერთმანეთს დაუკავშირდნენ, ანუ ისინი ერთმანეთს შეუტრიალდნენ. ნახეთ, როგორ არის ა და დ აწერია. აქ არის სუფთა, ხომ? ეს იყო სუფთა შიდა მხარე. გავშალე ა და დ ცდილობს, ანუ აწყო და დასაბამი ცდილობს ერთმანეთს შეხედოს, პირისპირ დადგეს ერთმანეთის პირისპირ. ისინი რომ ამოვატრიალოთ, შეხვდებიან ერთმანეთს და ალბათ ვიცით, რას გახსენეთ ეს. ვინც ბუდისტურ ფილოსოფიას იცნობს,
ის აუცილებლად მიხვდება, რომ ეს არის ინი და იანის ნიშანი. ინი და იანი არის პლუს-მინუსის აღმნიშვნელი. სწორედ აი ამ ნიშანს ქმნის 6-იანი და 9-იანი, რომელიც ერთმანეთში შედის. ანუ თუ მეოთხე დიმენსიით გვინდა რომ ვიმშელოთ, ისინი შედიან ერთმანეთში. ანუ 6-იანი და 9-იანი გვაქვს, 3-იანი ჯერ არ გვაქვს, ჯერ დრო ერთიანდება, ისინი შედიან ერთმანეთში. და წარმოიდგინეთ, რომ უნდათ რომ გაუსწორდნენ, ანუ გაუტოლდნენ, ნამდვილად პირისპირ ერთ დროში იყვნენ. ანუ აქ ჩვენ უნდა გავიაროთ ეს წერტილი, ხო? ფანქარი უნდა გაძვრეს აქ. ნახეთ? ფანქარი აუცილებლად უნდა გაძვრეს, რომ ისინი ერთმანეთს გაუტოლდნენ. ხედავთ, რომ წარმოიქმნა ასეთი ფორმა. ეს ფორმა რომ დაუკავშიროთ ჩვენ ქართულ ანბანში, ასი არის აღწერილი ასობგერა კ, ასობგერა კარი, რომელიც არის შემავალი და გამავალი კარით აღწერილი. 0-ში, ანუ მამაში, 0 მამისა, ანუ 0 რატომ არის მამის? კითხეთ ბატონ აკაკი ჯორჯაძეს. 0 არის მამა, მასში შემავალი და გამავალი კარი. დრო ეძებს თავის თავს. და იძახის ღანი მე და ერთი გაერთიანდა და მან წარმოქმნა ასეთი რამ. ჩვენ რომ ინი და იანი დავწეროთ, ანუ ინი და იანი არის ერთი არის შავი ძალა, ანუ მინუს ძალა, შავი ძალა და თეთრი ძალა წარმოქმნის 8-იანს. ხო? ანუ ეს თავად 6-იანი და 9-იანი წარმოქმნის 8-იანს, ანუ 8-იანს 0-ში უსასრულობას, ხო? ეს არის უსასრულობა. 8-იანი არის უსასრულობის სიმბოლო. 6-იანი და 9-იანი თუ იგი ისინი შეერთდებიან და მოძრაობაში მოვლენ, ისინი წარმოქმნიან უსასრულობის სიმბოლოს მამაში. რაც ასევე წარმოიდგინეთ, ანუ გავს ჩასახვის პროცესს, როდესაც უჯრედი იწყებს გამრავლებას, ანუ ერთმანეთისგან გაყოფას. ერთი უჯრედი გაიყო 2-ად, შემდეგ 4-ად, შემდეგ 8-ად და ასე შემდეგ. თითქოს და იმ პირველი ეტაპის, პირველი საფეხურის პროცესია, პროცესს ასახავს ინი და იანი, ასევე 6-იანი და 9-იანი, ასევე 8-იანი, რომელიც არის გაერთიანებული, ანუ 8-იანი თავად 6-იანი და 9-იანის ერთობა არის მინუსისა და პლუსისა, რომელიც მოძრაობაში მოდის მიზიდულობის ძალით. ახლა თქვენ გითხავთ, სად არის 3-იანი, სად დაიკარგა 3-იანი, ხო? აბა გამოვიცნოთ. ინი და იანის ტრიალს, როგორც გითხარით, ხელს უწყობს 0. 0, რომელიც ჩანს, ეს არის მინუსი, აი და ეს არის პლუსი. ანუ გამოვიდეთ ხოლმე ჩვენ სამება? სამება, რომელიც ერთია. ერთი. მინუსი და პლუსი, მიზიდლობის ძალა, რომელიც მოდის მოძრაობაში მამის სახით, სამებას რასაც ვეძახით ჩვენ, არის სწორედ ამ 369-ში კოდირებული. ახლა გადავიდეთ სიტყვებს. სად არის ჩვენი ლექსი? ჯავახეთი, სასომხეთი, კახეთი თუ მცხეთა, ჰერეთიც არის. ყველა ჩემი სამშობლო საყვარელი საქართველო. სასომხეთი, ჯავახეთი, კახეთი თუ მცხეთა, ვდგავარ ერთი მოგზაური და ვსაუბრობ ქართა ველთან. მაშინ ვიცან საქართველო გენიოსთან ერთად, გასაკვირი აქ რა არის? მეკითხება ენა. ანუ ერთი სიტყვით კარი, ჰე არის 38-ე ასობგერა. ეს არის დროის აღნიშნული 10000. 10000 წლოვანი ალბათ პერიოდი, როდესაც დაიწყება, როდესაც ჩვენ ვიქნებით მეხუთე დიმენსიაში, როდესაც ჩვენი აზროვნება გაიაზრებს მეხუთე დიმენსიას. ჯერ ჩვენ ვართ ეპოქაში, სადაც უნდა ჩინი გახდეს. ანუ ჩინი არის 39 ასობგერა ქართულ ანბანში. 1000-ით დათარიღებული. ჩინი, როდესაც უნდა ვიხილოთ უფალი იესო ქრისტე. ჩინი გამოჩდება და ის უნდა ვიხილოთ. და ჩანს უფალი იესო ქრისტე, რადგან უფალი იესო ქრისტე იძახის, მე ვარ ანი და ჰოე.
თუ ხორციელად როდის გამოჩდება, აი ეს უკვე მაშინ მოხდება, როდესაც ჩვენი თვალი ჯერი ღილავს მის არს, მის უხილავ სხეულს და შემდეგ იგი გამოჩდება ხილულ. სხვა შემთხვევაში ეს იქნება პირდაპირი დარტყმა ჩვენი აზროვნებისთვის, ჩვენი გულებისთვის და გაგუსკდება გულები და გარდავიცვლებით სულ. ბალი ესო ქრისტე გვაფრთხილებს. მოვადრო და თქვენ ყველა ჩემი ნათქვამი გაგიცხადდებათ. როდესაც დახვირებენ ანგელოზები. ეს მიმანიშნებელი იქნება ბოლო ჟამის პერიოდისთვის, რომ უკვე დროა, უკვე ბოლო ჟამია და უნდა გავიღვიძოთ, უნდა გამოვფხიზლდეთ, დავინახოთ და ვაი იმათ, რომლებიც აი სწორედ მაშინ, როდესაც იხილავენ უფალი იესო ქრისტეს, მაშინაც ვერ გაიგებენ. აი ხორციელადაც რომ იხილავენ, მაშინაც არ დაიჯერებენ. და უხილავი სხეული მისი, ანუ უფალი იესო ქრისტეს უხილავი სხეული, როგორ უნდა დაინახოს ადამიანმა, თუ ხორციელიც კი ვერ დაინახა. უხილავი არის სწორედ ის გონივრული აზროვნება, როდესაც შენ გესმის, რას ნიშნავს ანი და ჰოე. ანი და ჰოე არის ქართული ამბანი, ამას ბატონი აკაკი ჯორჯაძეც ამბობს და მეც წედი, წაგიკითხავთ მე ახლა ამას. ენაში დამარხული არს ჭერშმარიტება, ნებისა ყოფლობითა უფლისა ვეძიებდეთ სიბრძნეს მასში. ნების ყოფითა ყოველისადმი მოვიპოვებდეთ სიმშვიდეს. სული ჩვენი სიმდაბლით განისვენებს სიმშვიდეში. შვიდი ესე მცნებაი სიმშვიდე არს, დიდება უფალს. ული ესე უფალი მარადიული, უდრის მარად უფალი. ქართ ესე არს, ქართველთ ხართ. ქართული უდრის ქართველთ ხართ უფალი. უფალი არს ალი უფლებისა, ალი არს ამავალი ცეცხლსა ზედა სული. ცეცხლი არს სითბო, ანუ ცოცხალი, ანუ ცხოველი. ცხოველი არის ცხონებული ალი, რაც ნიშნავს ცხონებულ ველს. ფხიზელი ესე არს ფხიზელი სული, ფხიერი სული, ფხიერი სული, ფხიანი სული. ფი არს უცნობი ჩემთვის. მაშინ იყო უცნობი ჩემთვის, დღეს არის ნაცნობი ჩემთვის. ვეფხის ტყაოსანი საუბრობს სწორედ იმ ფხაზე, რომელიც გამოღებულია ქართული ანბანიდან. წარმოიდგინეთ, რომ ქართული ანბანი არის თევზის თლიანი აგებულება. და აქედან გამოვაძროთ ერთი ფხა. ეს არის ვესა და ეს ფხა. ევას ფხა. ვე და ე აქედან ჩვენიდან, ანუ ნახეთ როგორ ხდება. ვე და ე დასაბამში, ჩვენიდან არის ევა, აქედან არის ვე, ანუ ვეფხის ტყავსანი. ენისა და ვინის ტყავი. ენისა და ვინის ტყავის მფლობელი, რომელზეც საუბრობს შოთა რუსთაველი თავის პოემაში. იყვნენ სწორედ ის ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ეს სამოსელი. არ არის ვეფხის სამოსელზე საუბარი, არამედ არის ვეფხის ტყაოსნობაზე საუბარი, როდესაც ადამიანი იწყებს განმხმრთობას. ვეფხის ტყაოსნის მწერალი მაშასადამე იცნობდა კოც. სამება, რომელიც 69-ში არის ჩადებული, იგი თავის თავში მოიცავს ყველაფერს, ერთიანდება და ამით უერთდებით ჩვენ მეოთხე დიმენსიას. თუ კი ჩვენ სწორედ ასე ვიაზროვნებთ, თუ კი დროს გაშლილად კი არა, ერთმანეთს დაუკავშირებთ და ჩვენ მოხვდებით აწყოს წერტილიდან დასაბამის წერტილამდე. ახლა რატომ კარიჰე? 69 თუ რუიანსა და ნულს აღნიშნავს, 6-იანი და 9-იანი შეიძლება უსასრულობას ქმნის თავის თავში, რომელიც არის რუიანი. რუიანი არის ნულიანში მამაში, ანუ გამოდის, რომ ჩვენ მივიღეთ ციფრი 308. 308 არის სამი კარი, შემსვლელი და გამსვლელი, და გვეუბნება, რომ
მხოლოდ ზემოდან არ მოდის, შენში უნდა იყოს. 8, 308-ში არის M2. უკავშირდება რა თქმა უნდა იოტასაც, იმიტომ რომ ბოლში 369 გვეუბნება კარიე, თაება, აიოტა. რიგიჩი ცანი ლასი და შემდეგ რიცხვიჩი ცანი, ანუ ლასი უნდა ვიცნოთ. ამის შემდეგ გადავალთ 38-ში. 38 კი არის ასობგერა ჰოე, რითიც მთავრდება ჩვენი ამბანი. ასობგერა ჰოე, რაც ნიშნავს რიგითი მნიშვნელობით 10000, გვიღებს ჩვენ ღვთაების კარიეს, კარს, სადაც არის ის ხე, რასაც აბია უკვდავების ხილი იოდა. რაც არის კარი ხეების? სასომხეთი, ჯავახეთი, კახეთი, ცხეთა, ჰერეთი. და კიდევ ალბათ ხე, რომლის დედაც გახლდათ ევა. ახლა დაგიმშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარი ჰე.